ქვეყნად რა არ ხდებოდა. ვიღაცა გრძნობას იძენდა, ვიღაცის გრძნობა ქრებოდა, ვიღაც უყვარდა, ვიღაცას ის არ უყვარდა, ვიღაცა იმას ნანობდა, ის ვიღაც რომ შეუყვარდა. მე კი ძალიან მიყვარდი. განვიცდი რომ შემიყვარდი, რადგანაც შენ გადააგდე, მე რომ გაჩუქე ის ვარდი. არადა ჩემთვის იყავი ბედნიერების სათავე, დავხვდები რომ სიყვარულით ვერ მოგითოკე სადავე, ვერ მოგითოკე აფრები, ახლა შენამდე შორია მეგონა, გული გქონდა და თურმე ყინული გქონია. ეს ლექსიც მაშინ დავწერე, როცა შენ ჩემგან წახვედი, ჩემს გულის ნაპირს მოსხდი და სულ სხვა ნაპირზე გახვედი. წახვედი, წადი, შორ საათი იქნებ სულ გადამავიწყდე შენ შენსას, თუ დაიკვეხნი იქ ჩემიც არ და გავიწყდეს. მაგრამ რა მოხდა? რა იყო განაქვეყანა გაიყო უსიყვარულო ნიამა შენზე ფიქრები წაიღო და რაც არ გინდა ლამაზო, არასდროს ღმერთმა არ მოგცეს, ადრე თუ გვიან ინანებ იქნებ ოდესმე წამოგცდეს რომ სიყვარული არ იცი. სიცივე რატომ ჩაიცვი, ერთი კითხვა მაქვს ძვირფასო, სირცხვილით ხომ არ დაიცვი ჩემს გულში თბილად იჯექი, ახლა ვიცი რომ იქ არ ხარ. ლექსს როცა ვწერდი მიყვარდი, ახლა კი აღარ მიყვარხარ.